გამარჯობათ. დღეს ცოტა პოლიტიკაზეც მინდა ვისაუბრო, რაც ჩემი საქმე არ არის საერთოდ არ ვარ დაკავებული პოლიტიკით, არც მაინტერესებს დიდად და არც ერთი პოლიტიკური პარტიის წევრი არ ვარ და არც ყოფილ ვარ არასოდეს. უბრალოდ რაც ხდება აგერ ჩვენ საზღვრებთან არის ომი და არსებობს ომის საშიშროება, რომელიც ყველა ჩვენგანს გვეხება და რომელი ომის გადაწყვეტის გასაღებიც ვაშინგტონში დევს. ბევრ ადამიანს თქვათ, ჩემს ირგვლივ ელემენტარულად უყვირს თქვათ ამერიკის წინა ადმინისტრაციის მინიმალური მოქმედება, ისიც კი რას აკეთებს ახლანდელი ადმინისტრაცია, მაგრამ რომ ვუყვირდები წინა და დღევანდელი ადმინისტრაციაც ერთისა და მეორეც ასრულებს საზოგადოებრივ დაკვეთას. ის რაც დაუკვეთა მათმა ამომრჩეველმა. ისინი რეალურად არიან ამომრჩევლის ნების გამტარებლები და ამერიკელები საერთოდ ესეთი არიან. ანუ ისევე როგორც მე არ მაინტერესებს თქვათ დიდად ინდონეზიის მთავრობა როგორ არღვევს ადამიანის უფლებებს ან როგორ ექცევა უმცირესობებს ან ჩინეთში როგორ ირღვევა ადამიანების უფლებები და დიდად არც განვიცდი ამას. ასე არის ამერიკელი ამომრჩევლის უმეტესობაც. და რაც არავისაგან არ გამიგონია და არავის არ გაუტარებია ისტორიული ანალოგია. მეორე მსოფლიო ომის დროს ამერიკა ეომებოდა იაპონიას და ცოცხალი თავით არ ერთვებოდა გერმანიის წინააღმდეგ ომში. ბოლო წუთამდე შეიძლება ითქვას ინარჩუნებდა გერმანიასთან სავაჭრო ეკონომიკურ პარტნიორულ ურთიერთობებს და ეს იყო მანამ სანამ ჰიტლერმა არ გამოუცხადა ომი. ომი ამერიკას გერმანიისათვის ნამდვილად არ გამოუცხადებია. და რასაც ვუყურებ ახლაც ეს ისტორია მეორდება. ჩვენ ვერ ვნახავთ ასე ვთქვათ ამერიკის ადმინისტრაციისაგან გადამწყვეტ ნაბიჯებს, ვიდრე აგრესორი ძალიან არ გაამწარებს მას. ეს რაც მინდოდა მეთქვა და რატომღაც ამ ისტორიულ ანალოგიას არავინ არ უსვამს ხაზს.